ქრისტიანსკა მეგობრებო მოგესალმებით. მრავალს დაესწარით, გილოცავთ აღდგომის დღესასწაულს. ეხლა საშუალება მომეცა უცბად მომიწია ამოღება პატარა დენდრობიუმებისა, მაშინ შვილები რო ჩავალაგეთ ის ვიდეო მიდევ ამ არხზე და მინდა რომ ეს შესაძლებლობა გამოვიყენო და განახოთ, რადგან ისევ ახლა დავრგავ და აღარ გამოჩნდება. მშვენივრად გამოსულა ჩემი დენდრობიუმების ამბავი. გადატანა თუ რა ვიცი, გამრავლება თუ რა ქვია. აი როგორი ნორჩი ისინი აქ შიგწაღებული, აი ახალი. ესეთი წვერები რადგან აქ ცოცხალი ფესვებზე. ესე იგი ყველაფერი მიდის შესანიშნავად. ესენი რომც არ ქონოდა, რომ წავდი ხოლმე მე ამათ. მაინც ეტყობოდა, რომ წვანდებოდა ხოლმე ფესვები, ქვემოთ წუგაწევს და დავაბიჯე შემთხვევით რა ვიცი. ქუჩის წუგა და მობრძანდება ხოლმე როცა ჭამა უნდა. აი ყველას აქ აბსოლუტურად ყველას აი ესეთი. არ წამაქციო წუგა, აი ესეთი პატარა დაბოლოებები ნახეთ. დაბოლოებები კი არა, დაბოლოებებზე ცოცხალი გაგრძელებები ფესვების. ეს მინდოდა მენახებინა მეგობრებო. ადრე როცა პირველად მოხსენ ისინი გამიფუჭდა. იმიტომ რომ ჯერ ცარიელში ჩავალაგე, ვიფიქრე ჰაერში რადგან იყო არ უნდა თქო ისა ნიადაგში ჩარგვა გრუნტში ამ კარაში და იმან არ გაამართლა, იმიტომ რომ ისიც ყურადღებით არ მოვეკიდე და ამათ აი ყველას რა კარგები აქვს. აბსოლუტურად ყველას აქვს ესენი. ახლა მზეზე ვდგევარ, თან ფეხებზე ცუგა მაგდებს და დიდი ძაღლია ძალიან და მოულოდნელად გაჩნდა ხელს მიშლის, მაგრამ ახლიდან ვეღარ ჩავწერ მე. აი ესეთები აქ ყველას აბსოლუტურად. ერთ შვილის წამოღებაც გადაუწყვეტი და თუ რაღაცა, აი დეცა სად არის? აი მაგრამ ეს არაფერი არის, ფესვები მახარებს ძალიან. ფესვებზე აი ეს მწვანე წარმონაქმნები, საერთოდ ხო ყველას გვიხარია, ვისაც ორქიდეები ყავდა, ვიცით რას ნიშნავს ეს. ეს ნიშნავს იმას, რომ ორქიდეა თავს გრძნობს მშვენივრად და ვითარდება. ვისაც აინტერესებს როგორ აიხავს იგდებს, აი ესენი სათითაოდ რო ამოვიღე დაახლოებით აი ესეთებში მეყარა, მაგრამ საქმე ის არის, თქვენ შეგიძლიათ ნიადაგად გამოიყენოთ ნებისმიერი რამ, რას თქვენ გაწყობთ, პერლიტი, ორქიდეებისთვის სპეციალური რო იყიდება, რის, თუნ პენოპლასტი, თუნ რა ვიცი, ყველაფერი რასაც ორქიდეებისთვის ხმარობენ და როგორც გაწყობთ, მაგრამ თავარი ისაა, რომ ეხლა პირველად რომ მოვხსენი ესენი უბრალოდ ღეროზე, აი ამ პატარა ღეროებზე დავამაგრე და თითქმის ჰაერში იყო. თითქმის კი არა, ზემოდან იდო იმ ნიადაგზე ჩაფლული არ იყო. და მე თვითონ წაიღო ნიადაგში, მიმართულება მივეცი, ჯოხებზე დავამაგრე აი ამეებით. თან მე მეგონა, რომ მაინც დარწმუნებული არ ვიყავი, რომ გაიხარებდნენ და მე მეგონა, რომ გასულ წელს როგორც მოვიდა ისე მოვიდოდათ და ესე დავამაგრე. რამოდენიმე ერთად ამიტომ. და ეხლა იმიტომ ამოვიღე, რომ დავაცალკევოთ, რომ მოვიდა, აი 1 2 3 4 5 6 7 8 9 10 11 და ასე შემდეგ. ესენი აი სულ 4 ღერზე, ანუ 4 ჯოხზე და 4 ქოთანში იყო. აი ესეც ეხლა ცალ-ცალკე ამოვყარე და აი ესეც დამამტკიცებელი 4 ქოთნიდან გადმოყრილი. ეს ძირში რაც იყო ზემოდან მოხდა, ეს ქვები კი არ ეყარა, ქვები იყო ძირში და ის კერამზიტი. მერე უფრო ნაზი პატარა ზომის, მე რატომ ავიწყდება პატარა ზომის კარა რო ქვია რუსულად, ქართულად რა არის? ქერქები, ხის ქერქები და ძირში ანუ კერამზიტი, ცოტა ნახშირი,
ცოტა ნახშირი ცოტა კი არა თითო ან თუნდა ორი იყოს ცოტა პატარა კენჭები ეს მე ჩემით ჩავყარე და პერლეთის ჩავყარე ცოტა მაგრამ ამაც დიდი როლი არ უთამაშეთ იმიტომ რომ მერე წავიდა ნიადაგში და ხა როცა ნიადაგში წავიდა უკვე უნდა გადავიტანო და აი ეს ხავსი ზემოდან ედო რომ ზემოდან ხავსი მნიშვნელობა იმიტომ ქონდა კარგი ახლა მართლა ესეც განახოც რომ ამ ხავსზე ხო იდო აი ეს ორქიდეა ზემოდან აი ესე ხო იყო ჯოხით აი ესე ქოთანში ხო იყო ხო და ისა მერე ამეებში ჩავიდა ჯიში ესენი იყარა ზემოდან ეს და ესე თავისით განვითარება დაიწყო ეხლა გარეთ გამოვიტანე მე დენდრობიუმი და წვიმაშიც იყო თუ ხალხო წვიმდა და ერთი ისეთი დიდი გაიზარდა სადაც წავიდა აი ეს რა ქოთინა გადმოვარდნილი იყო და ამისი მიზეზით დანარჩენებიც ამოვიღე ეხლა დავაცალკევებ და რამდენიც არის იმდენ ქოთანში ცალკე ჩავსო შეიძლება პატაწინები აი ესენი ერთად ჩავსო მაგრამ დიდები რომლებიცაა აი ამ დიდებს უკვე დიდი ფესვებიც აქვს და ცალკე ჩავსო ეხლა ძირში ჩაუყრი ისევ კერამზიც ცოტა შეურემ ამავე რომელ ქოთანშიც ისხდნენ ამავე ნიადაგს და ჩვეულებრივ რო იყიდება ეხლა ქერქები დომინოში მაგალითად იყიდება და ის მაგ შეძენილი მე შეურევ ძირითადად ვესწრები რომ ისინი მაღლიდან მოხვდეს და ვაყარო ამ ფესვებზე მადლობთ ყურადღებისთვის